Sastumro Redisonshi napitsi msajulebis shesakheb diskussia gaimerta. Shekhvedras politikuri partiebi, arasamtvarobo organizatsiebis tsaromadgenlebi da temit daintereseebuli mokalakheebi daesren. Diskussiis mtavari tema napits msajulta sasamartlos gapartoeba iqo, rats napitsi msajulebis institutis gamoqenebas aramkholod sisqlis samartlis, aramed samokalako davebzets gulisqmobs. Дискусис тема არის ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის მნიშვნელობა და ასევე მისი განსჯადობის გაფართოების მნიშვნელობა. მომავლისთვის ჩვენ აქ შინაარსზე ვრჯელობთ და მომავალი რეფორმის პროექტს წარმოადგენთ. მომავლისთვის გვინდა რომ ეს უფლება გავრცელდეს ყველა სხვა მუხსეც რომელიც პატიმრობას ითვალისწინებს. მნიშვნელოვანია ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის იურისდიქცია გავრცელდეს ისეთი კატეგორიის დანაშაულებზე, სადაც ყველაზე მეტი კითხვის ნიშნები ჩნდება სასამართლო გადაწყვეტილებების მიმართ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა დეტალზე არის გასაფიქრებელი, რა თქმა უნდა, ეს არის მარტივად მისაღები გადაწყვეტილება.